ყველა პირველი საათი გახდა, მაინც ძალიან ენერგიულად ჩაიარა გადაცემა პირველ რადიოში, გადაცემა ღამის ტრამვაი. ძალიან მხიარულად და მე მგონი, რა ვიცი, ყველაფერმა კარგად ჩაიარა. და საინტერესო მასე ხო დიალოგები იყო და ძალიან დაღლილი ხარ ახლა მიუხედავად შენი დაღლილობისა მოგვიდიოში, იმიტომ რომ რეჟისტრის მოყვედი და ვიყავით სამი, ხო, სამი გვაკნია, მაგრამ ძალიან კარგი. იგი ატოფაცი იმყოფდა. შენ დაგიღეჭო და ჩადიდო, ისე ვერ ამბობ. ხო, სხვათაშორის დრო არის უკვე პირველს გადაცემდა და მაინც მე ჩემდა გასაოცრება. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გვიანია, გადაცემა ძალიან ენერგიულად ჩაიარა, სმენელიც ვინ ჩაიფსო? გამეპარა მე იმის ხარზე. სავე. არ უნდა რა შენ გიას ჩაწერე. არ უნდა გიას ხარზე ხატილი. თუმცა იცი რა ჩაწერე, ძალიან ვერ მოსწენა და არა. ხატილი აღარ არის ხარზე. ბიჭო, ხვალ თავიდან მოგიყვანე და რა აზრეო ჩაწერე. ხო. ვიდეო გადამიწერე, გადამიწერე. ხვალ მაინც მოდი ერთად, მოდი ერთად, მოდი ერთად, ერთად რომ ვაქს ხო გასასვლელები. მაგრამ რა ვიტო ვიცახი ჩაწერე. აი არ გაგეცინოს გადავიღე. ვინ ჩაიწო? რა ჩარეცხეს ეგეთი? დავს ხო? საფოსოებსია და ის ხო. ჩვენ ახლა ვიყავით გადაცემა. აა დაიცო. ორაიც მიკროფონი ამის გამგებია. ხალი გამიშ პიტარასტი მგონია. მითხარი. ორივე იგე? ჩვენ ახლა ვიყავით, მიმყოფებით. მოიცა თავიდან. ჩვენ ახლა ვიყავით გადაცემა ღამის ტრამვაიში, ანუ ვიმზავრეთ ღამის ტრამვაით. რადიო. სხვათაშორის მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გვიანია, მაყურებელი მსმენელი უკაცრავ აქტიურად იყო ჩართული, ეს ჩვენთვის ძალიან სასიყვარულოა. ძალიან საინტერესო კითხვებით. ეი, ძალიან საინტერესო კითხვები და ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ეს მითხარი რა შემოგვშვან დარეკა. ხო, ჩემთვის სიურპრიზი იყო, ჩემმა შვილმა დარეკა. დრეტორძინოს, ესეთი გიერ. ხო, მიუხედავად იმისა, რომ ხვალ სკოლაში წასასვლელი, ასე გიან დარეკა და მოვიკითხა წარმატებები გვისურვა. ძალიან გაგვახარა. ისიც დღე ვერ ხედავ. ძალიან გაგვახარა. ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ნასე რა, აი.
მე ვატყობ თქვენ ყოველთვის მე ვიქნები არა არა თავი მე არ დამაბრალოს ყველაფერი ხო რა გეტყობდე ზამისა უძილეს ახები ისე შეგვიდა აიქ მაგარი ჩაი მოგდე ჩაიდან უნდა ჩართო ეს საქ შევიყარო ახლა აგე ა ჰარდი არა ტრაქს დაღარა მაგადგი რამას ესე გამოდი ესე უფრო ადვილია არა ეგრეთ არის გასა აი ჰო